Პირველადი ჯანდაცვის რგოლის ექიმებს კარდიოლოგიური მიმართულებით ორდღიანი ტრენინგ სემინარები უტარდებათ. შეხვედრის ფარგლებში ლიტვიდან მოწვეული ექიმები და პროფესორები გულის გადანერგვით, შუნტირების, კონოროგრაფიის, შემური დაავადებების მკურნალობის ახალ მეთოდებს განიხილავენ. ტრენინგების ფარგლებში იმსჯელებენ ინფარქტის პრევენციისათვის საჭირო ღონისძიებებზეც. უცხოელმა სპეციალისტებმა ინფარქტის შემთხვევების შესამცირებლად ყურადღება ჯანსაღი ცხოვრების წესის დაცვასა და თამბაქოს ნაკლებ მოხმარებაზე გაამახვილეს. ტრენინგში აჭარის მასშტაბით 30-მდე ოჯახისა და სოფლის ექიმი მონაწილეობს. Თემა შეეხება ძირითადად გულის მწვავე დაავადებების მართვას და აგრეთვე პირველად ჯანდაცვის დონეზე მათ პროფილაქტიკას, ანუ გადაუდებელ კარდიოლოგიას. ეს გახლავთ თანამედროვე მეთოდების შემოტანა და დანერგვა და მე ვიტყოდი, რომ ექიმთა უცხოელი განათლების მიმართულებით ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ღონისძიება გახლავთ.